სიკვდილი არა არის რა. მე მხოლოდ გაღმა მხარეს გავედი. მე ისევ მე ვარ. შენ ისევ შენ ხარ. რაც ვიყავით ერთმანეთისთვის, ისევ ისავართ საუკუნოდ. ისევ ისე მომმართე, როგორც ყოველთვის მოგიმართავს. ისევ ისე მესაუბრე, როგორც ყოველთვის გვისაუბრია. ნუ დამელაპარაკები სხვა კილოთი. ნუ მიიღებ სამგლოვიარო წუხარე იერს. გაიცინე, რაზეც გვეცინებოდა. ილოცე, გაიღიმე, იფიქრე ჩემზე. ჩემთან ერთად ილოცე. ჩემი სახელი ისევ ისე წარმოითქვას, როგორც ყოველთვის წარმოითქმებოდა. ყოველგვარი ზიაწეულობის, ყოველგვარი ნაღველის გარეშე. სიცოცხლე იმასვე ნიშნავს, რასაც მუდამ ნიშნავდა. იგი ისევ ის არის, რაც იყო. ძაფი არ გამწყდა. რატომ გგონი ვარ შენს ფიქრებს გარეთ? იმიტომ რომ შენს თვალსაწიერს გარეთ ვარ. მე შორს არა ვარ. ზუსტად გზის გადაღმა ვარ. ხომ ხედავ, ყველაფერი კარგად არის. ნუ ტირი, თუ მართლა გიყვარვარ, თუ მართლა იცი, რა არის ღვთის მადლი და სასუფეველი, თუ ძალგიც გაიგონო ანგელოზთა გალობა და ანგელოზებს შორის დამინახო, თუ ძალგიც დაინახო გადახსნილი თვალსაწიერი, საუკუნო სამყოფელი, ახალი ბილიკი, რომელსაც ვადგავარ, თუ წამით ძალგიც ჩემსავით უჭრიტო მშვენიერებას, რომლის წინაშეც ყველა სილამაზე ფერფრთალდება, როგორ, თუ კი საწურთოში, აჩრდილთა საუფროში მხედავდი და გიყვარდი. წარუვალ სიცხადეთა საუფროში ვეღარ უნდა მხედავდე და გიყვარდე. გწამდეს, როცა სიკვდილი შენც აკრის ბორკილებს, როგორც მიამყარა, როცა ერთ დღეს მხოლოდ ღვთისთვის ცნობილ და ღვთისაგან დადგენილ დღეს შენი სულით სასუფეველში შევა, სადაც ჩემმა სულმა შეგასწრო, იმ დღეს შენ კვლავ შეხვდები მას, ვისაც უყვარდი.